le biarian. Teti no. Vizio di rogace, la teti. Cosa ca le li cal goci. Tu duar o flit. Vai me rasa. Ti da la ciuri le vi khate. Am goch sme vic no pte diko. Ai am goch vic. Ar ai am di vic no pme. Shar shan kho she agdebdi kho me makhsus. Უკვე დადიან ეს კიჟები. ეს საყვარელია. ნახე როგორ ჭამენ ქუცუნები? მესავით კი არა ხვეწ კი არა ხვეწინებენ დედას. ნოკი. თვალები დახუჭული აქვს ნახევრად და წოვს ნახე. ო გამიდის ნიკი მაშინ. ნუ გაშინია გაგდე გოგოიკი. ანუ არ შეგვიძლია რომ დავიჭიროთ. არა არა. დაჭერითა ბებო ვერ. გამოდი ახლა მივკეტო ეს კარი. ნიკო მოგეწონა? საყვარლები ხე. ამა თუ ყურე. აი, არ შემიძლია.